მაიონეზი. შენ ზომებს ვერ აიღებ. ეს არის მაიონეზი, ეს არის კეჩუპი. 60% ეს უნდა იყოს. ეს უნდა იყოს 40%. ეხლა ამაში რაც ხორცი, ეს არის 2 კილო. ხო და ეს რო ვიყიდე, ქათმის მკედი ღირ და ღორის მწვაძე ძვირი რა. 16 ლარი ღირდა კილო. ნუ, დავაი დავუშვი აბა. მე არ დამასხე. წნევით ქენი, წნევით. ეყოფა ეს? თუ კიდე? აი, მოიცი, გაჩერე. გაჩერე. ეს. ეს. მეტი არ მინდა. ეს დავს. მოდი ეხლა ბატონო დავით, მე ამას ავურევ. ეს გამოვა ძალიან ნაზი. კარგად უნდა აურიოთ ერთი მეორეში ოღონდ რა. ხორცი რა ცივია და ხელებიც გამეღინა. ბატონო დავით, ეხლა აიღე, აი ეს აიღე. ესე ხო? ხო. კოვზი აიღე და კოვზიც? არა, არა, ამაზე დაუშვი.